Anuquox ac taro pirobita taro sadat devs burti es burti unda avigot da chamovitanot kvevita davdot 1.1.1-ze ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ ფუნქციები მაგალითად თარომდე მისვლა და ბურთის აღება და შემდეგ დაბრუნება და ბურთის დადება მაგალითად move to shelf and take bar და მეორე არის go back and put bar ახლა თითოეულმა ამ ფუნქციამ რა უნდა გააკეთოს შევქნათ პირველ რიგში function ეს დავაკოპიროთ აი ნაბიჯ უნდა ავიყვანოთ ახლა ეს ხო უნდა მოვაბრუნოთ მარცხნივ და მივიყვანოთ აი ამ წერტილთან და ამაღებინოთ ბურთი მოვბრუნდეს მარცხნივ შემდეგ 1 2 3 და 4 ნაბიჯით გადაადგილდეს წინ ახლა შეგვიძლია 4 ნაბიჯის ფუნქცია შევქნათ მაგალითად move 4 იყოს შემდეგ turn right და take ball ახლა შევქნათ move for ფუნქცია რას უნდა აკეთებდეს ახლა ეს? ანუ 4 ჯერ წინ გადაადგილებას, ხო? Move, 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 move. მაგრამ ჩვენ გვაქვს ასეთი for ციკლი ნასწავლი და for ციკლიც გამოვიყენოთ მაგალითად for var i უდრის 0-ს, i ნაკლებია 4-ზე და i პლუს პლუსი. და უნდა გააკეთოს 4 ჯერ move. შეგვიძლია ეს დავაკომენტაროთ ახლა. Da, gavushvat tu ras aketebs abam nakhot. Gamoizakha move 4 anu 4 jer tsin gadaadgileba da aigo burti. Akhla unda shevknat go back and football-i funktsia. Akve shegvzlia shevknat function. Es davakopirot. Da ra unda gaaketos akhla, unda mobrundes ise ukan. Ადგილდეს ორი ნაბიჯით წინ. შემდეგ მობრუნდეს მარცხნივ. შემდეგ ჩამოვიდეს 4 ნაბიჯით ქვემოთ, ანუ ისევ move 4 გამოვიძახეთ და შემობრუნდეს მარცხნივ და დადოს ბურთი. აბა გავუშვათ. Aiqo burti da daiqo meore funktsiis shesruleba. Esats ase. Ak vtkhovs rom kommentarebits davtserot, magalitad ak davtserot kommentari. Nu, rasats aketebs es funktsia is kommentari unda davtserot. პრინციპში სახელში უკვე იმხელა სახელი გვაქვს დაწერილი, სახელში უკვე აღწერილი გვაქვს თუ რას აკეთებს ეს ფუნქცია. Ну, შეგვიძლია იგივე დავწეროთ move to shelf and take ball. Так, ახლა შეგვიძლია დავწეროთ კომენტარი ორი დახრილი ხაზით. Go